ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვართ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. საღამომშვიდობის ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება COVID-19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ მივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში, თქვენ ნახავთ. გახსნილი საწარმოები, შემცირებული მყიდველი და ფინანსური ვალდებულებები. ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის გაჩერებული მაღაზიები, რას ითხოვენ მეპატრონეები. მყიდველის გარეშე დარჩენილი ბაზარი. კორონავირუსის ეპიდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ მაღაზიები სხვა რეალობაში აღმოჩნდნენ. დაკისრებული საბანკო და საფინანსო ვალდებულებები, შემცირებული ან უხელფასო შვებულებაში მყოფი თანამშრომლები. ახალციხის მაღაზიათა და კვების ობიექტების ხელმძღვანელები პრობლემების მოგვარებას სხვადასხვა მეთოდებით ცდილობენ. მათი ნაწილი ონლაინ გაყიდვებს ცდილობს, ნაწილი კი ხელისუფლების დახმარების მოლოდინშია. არის მალფუჭებადი პროდუქცია, რომელსაც არ გამოიყენებ, უნდა ჩამოწერო და გადაყარო. ვიმუშავეთ ონლაინ რეჟიმზე. ურთულესი იყო, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი გამოწვევის წინაშე არასოდეს ყოფილ ვართ. აგრეთვე 55 თანამშრომელი მყავს დასაქმებული და ძალიან ბევრი ოჯახის მარჩენალი აქედან. დავიწყეთ თავიდან 7 კაციანი, მერე 12 კაციანი, ახლა 18 კაცი ავედით. საბანკო ვალდებულებები გვაქვს და მაისის ჩათვლით გადაგვივადეს. ივნისში რა იქნება, კითხვა ჩნდება, ხო? ფასებს ვერ ვუმატებთ ვერანაირად, ისედაც ხალხი ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდა, ეხლა ფასების მატება ყველაზე არაგონიურულ და ყველაზე ბოროტის აქციები იქნება. მინიმუმ 1 წელი დაჭირდება, რომ ბიზნესის საწყის პოზიციას დაუბრუნდეს. პატარა მაღაზიებს უფრო მეტად გაუჭირდება. ისევ მათაც აკისრიათ ვალდებულებები საბანკო, ხალხი დარჩა უმუშევარი, თუ ადამიანს ხელფასი არ დაერიცხა, შესაბამისად გაუჭირდება ფიქრი იმაზე, რომ განვითარდეს თუ არა და ზაფხულის სეზონია და ჩვენი საქმე ზაფხულში თუ ნაკლებად მუშაობს. ძნელი იქნება ალბათ, რომ მინისტრულზე წავიდეთ, მაგრამ თავარია გადავრჩეთ. ზარალი არის იმდენად, რომ დიდი კრედიტები გვაქვს აღებული და იმათ დაფორმა საკმაოდ გვეშინია. მაგრამ იმედი გვაქვს, რომ როგორ იქნებ გავქაჩოთ. თანამშრომლები უკვე იმდენი აღარ არიან, იზოლებული გავხდით, რომ გავგეთავისუფლებინა. ალბათ ბრუნვა ნაკლები იქნება, იმიტომ რომ შესაძლებლობა არ ექნებათ, რომ მოვიდნენ პირველ რიგში. ალბათ საკვებს შეიძენს ხალხი ან სხვა რა პირველ საჭიროების საგნებს და პრობლემა ახლა ჩვენთან მომარაგებაშიც ალბათ იქნება, იმიტომ რომ ჩინეთიდან ძირითადი მომარაგება მაინც ჩინეთიდან არის. უკვე უნდა მოდიოდეს კონტეინერები, რომლებიც ბევრი ვეღარ მოდის, იმიტომ რომ ჩინეთში შეიზღუდა ასე ვთქვათ მოწოდება. წინასწარ ვერ გავსაზღვრავთ, მაგრამ შეიძლება ფასებზეც კი იმოქმედოს. პირველ რიგში ის გვინდა, რომ მოგვისმინონ ხოლმე რა საჭიროები გვაქვს, რომ იმ ნაწილში დაგვეხმაროთ. კონსოლიდებული ტენდერები, ხო, პირველ რიგში ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ტენდერების დროს, მაგალითად, სულ თბილისის მოსახლეობა იგებს, იმიტომ რომ მთელ საქართველოს აქედან ჩვენ ვერ მოვამარაგებთ. იმიტომ რომ ვუშაობთ მარტო ამ რეგიონზე.
და ეს ტენდერების ამბავი საერთოდ გასასწორებელია. ორთვე ნახევარი ქონდა დაკეტილი და თავისთავად ყველა მიიღებს არალს. ერთი კვირა დაახლოებით რაც გავიხსენით და ჯერ ერთი ტრაქტორი გავყიდეთ მარტო ერთი კვირის განმავლობაში. მომავალში ეხლა ტრაქტორი და რაღაცა მანქანა რა შეჭirdებათ? უბრალოდ პურის ფული ხო უნდა გქონდეთ ხალხს. ასე თუ ისე რაღაცნაირად გამაქვს თავი, მაგრამ იმდენი გაჭირვებულია, ყოველდღიურად ვისაც ქონდა შემოსავალი, ხო? უბრალოდ მუშები თუ ის იმათ უფრო ჭirdებათ. შეზღუდვების მოხსნა არ შეეხო სავაჭრო მოლებს და იმ მაღაზიებს, რომლებიც ტანსაცმლითა და ფეხსაცმლით ვაჭრობენ. მოვაჭრეები, რომლებიც ახალციხეში ამ ბიზნესით არიან დაკავებულნი, შექმნილ ვითარებაზე საუბრობენ. ამბობენ, რომ მათი ოჯახის წევრები ძირითადად მსგავს მაღაზიებში იყვნენ დასაქმებულნი და 2 თვეა შემოსავლის გარეშე არიან დარჩენილნი. დახმარების მოლოდინში მყოფი მაღაზიები ხელისუფლებისგან გახსნის ნებართვას ითხოვენ. როგორც ყველა, ეგრეთ ჩვენც ნერვიულობთ, რომ ჩვენი მაღაზიები არ არის გახსნილი, ჩვენც ძალიან ბევრი ვალები ყავს ბანკში, კრედიტები გაჩერებულია, ქვეყანა პროცენტები ამოდის და საჭმლის ფული ხო მინდა ქირა, ხო არ ვაძლებ, მაგრამ ბავშვები მყავს და უნდა ვაჭამო. 2 თვეა არ მუშაობ, ზარარი არ არის, რაც გაზაფხულოთ მოვიტანეთ, ის ხო დამჩანა შტატ, საშემოდგომად უნდა გავღიდო. ჩემი დედამთილიც მუშაობდა, მაგრამ ისიც აღარ მუშაობს ამ ვირუსის გამო და ჩემი ქმარი რუსეთში მიდიოდა, ახლა დაჩაკეტილია სასაზღვრები ისეც ვერ მიდის და არ უშვებენ და იგარი რა. ტანსაცმლის მაღაზია. ორჩეა ბაში რეგიონი. რასეუნები ამის ვაკეთებ რა ვიცი ჩვენ. ჩვენ ხელში არ არის. ნახოთ როდის გახსნიან რა ვიცით. ელოდებით. ახალციხის ცხელების ცენტრში მოთავსებული 11 პაციენტის ანალიზის პასუხს ჯერ კიდევ ველოდებიან. ბიოლოგიური მასალა კვლევისთვის ლუგარის ლაბორატორიაში გუშინ 11 მაისს გააგზავნეს. ადმინისტრაციის ინფორმაციით ეს პირველი შემთხვევაა, როცა ტესტის პასუხები მეორე დღემდე არ მოსულა. კლინიკაში ამ ეტაპზე 22 პაციენტია მოთავსებული. შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც კლინიკა იმედი ცხელების ცენტრად გადაკეთდა, ლუგარის ლაბორატორიაში სულ 150-მდე ტესტი გაიგზავნა. მათგან მხოლოდ 4 პირს დაუდასტურდა კორონავირუსი. 12 მაისის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში თვითიზოლაციასა და კარანტინში 364 პირი იმყოფება. აქედან 2 კვირიან სავალდებულო კარანტინშია 360 პირი, ხოლო 4 მოქალაქე ჯერ კიდევ რჩება თვითიზოლაციაში. რეგიონის მასშტაბით სულ 6 საკარანტინო ზონაა გახსნილი. აქედან 361 მოქალაქე ბაკურიანის 5 სასტუმროშია გადანაწილებული, ხოლო 3 მათგანი ახალციხის გრანდ პალასში იმყოფება. თვითიზოლაციაში მყოფი 4 პირიდან 2 ბორჯომში და 2 წასპინძაში იმყოფება. 12 მაისის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში მდებარე საკარანტინო ზონებში მყოფებიდან კორონავირუსი 4 მოქალაქეს დაუდგინდა. მათ შორის 1 ბორჯომის, 3 კი ახალციხის ცხელების ცენტრში იყო შეყვანილი. გახსნის მიუხედავად ახალციხის აგრარული ბაზარი მყიდველთა სიმცირეზე ჩივის. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ფასები მხოლოდ იმ პროდუქტებზე გაძვირდა, რომელიც თბილისიდან, კახეთიდან და მარნეულიდან შემოდის. ადგილობრივი პროდუქციის ფასი კი უცვლელია. რაც შეეხება მყიდველთა სიმცირეს, ბაზრის დირექტორის აზრით ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვით არის გამოწვეული. ვახტანგ ქართველიშვილი იმედოვნებს, რომ რეგულაციების სრულად მოხსნის შემდეგ ვითარება გამოსწორდება. ხორცი არ გაძვირებულა, ფასები ისევე ისეთია. ახლა თქვენც ხედავთ რა ხდება. ნაკლებად, ძალიან ნაკლებად. უჭის მოსახლეობას ეთქობა, ასე. გაჭირვებული ხალხია რა, უნდა. ეხლა ისეთი პერიოდია, ზარალი ყველამ ნახა და ფასებს არაფერს არ მოუმატებია. მოსახლეობამ გაიგო უკვე რომ ბაზარი გაიხსნა და შედარებით უკვე ნელ-ნელა დღეს არაუშავ. ვერ მოდის, იმიტომ რომ არ აქვს გადაადგილების საშუალება, სანამ სამარშრუტო მანქანები არ იმოძრავებენ. საკუთარი მანქანებით მაინც უჭირს გადაადგილება, თავიანთი გასაყიდი და რაღაცა რომ მოიტანონ და ალბათ 22-დან რომ მოიხსნება საგანგებო მდგომარეობა, მყიდველიც მოიმატებს შეძლების დაგვარად. ბოლნისიდან იქიდან მოდის, იქ არის გაძვირებული კიტრი, იქ არის პომიდორი იქიდან მოდის და იქ არის ადგილზეა გაძვირებული. რაღაც შეზღუდვები რომ მოიხსნება, ჩვენ შეძლების დაგვარად გავიხსნებით. ჩვენი გამოშვების მეორე ნაწილში მეცხრე არხის სტუმარია ევროპული საქართველოს ახალციხის ორგანიზაციის წარმომადგენელი. გელა დემეტრაძე იმ პრობლემების შესახებ საუბრობს, რომელიც კორონავირუსის პანდემიამ გამოიწვია. რამდენად სწორად იხარჯება ახალციხის საგანგებო ბიუჯეტი, რამდენად ეფექტურია მთავრობის შემოთავაზებული ანტიკრიზისული გეგმა და რა შედეგებს შეიძლება ველოდოთ წლის ბოლოს. ამ საკითხების შესახებ მეცხრე არხთან გელა დემეტრაძე საუბრობს. კორონას პანდემიის გამო ეკონომიკური მდგომარეობა მთლიანად სოფლიოში გაუარესდა და საქართველოს რა თქმა უნდა არ ვიქნებოდით უცხო, თან მით უმეტეს ისეთი ღარიბი ქვეყანა, როგორიც ჩვენა ვართ. კი იწონებს თავს ჩვენი ხელისუფლება, რომ მზად შეხვდნენ ამ პანდემიას და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ არ გავრცელებულიყო და ნაკლები ზარალი ენახა მოსახლეობას, მაგრამ ფაქტია, რომ ეკონომიკური გეგმა
რითაც უნდა არ გაუარესებულიყო ძალიან ჩვენი მოსახლეობის ეკონომიკური პირობები. შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ გააჩნია ჩვენ ხელისუფლებას უაზრო რეგულაციების გამო კიდევ და კიდევ უფრო უარესდება ისედაც გაღარიბებული მოსახლეობის მდგომარეობა. აი სრულიად გაუგებარია დღეს უკვე კომენდანტის საათი, სრულიად გაუგებარია შეზღუდვები ნაწილობრივ გაიხსნა რაღაც მაღაზიები და ნაწილობრივ არ გაიხსნა. აი ძალიან სულ დასავალო მდგომარეობაში არიან მაღაზიების მიპატრონეები, რომლებიც დაუშვათ ტანსაცმლით ვაჭრობენ და სხვადასხვა პროდუქციით მათ არ მიეცათ საშუალება მუშაობის და სხვა მაღაზიები გაიხსნა, როგორც უკვე ცნობილია. უაზრო რეგულაციებია მედიცინის სფეროში, ჩემთვის ნაცნობია სტომატოლოგების სიტუაცია. ისეთი რეგულაციების შემოღებას აპირებს ხელისუფლება, რომ ჯერ ერთი ძალიან გაძვირდება სტომატოლოგიური მომსახურება, ესეც გაჭირებულ მოსახლეობას ამდენად ექნება უკვე ამ მომსახურებით სარგებლობის შესაძლებლობა, ესეც ძნელია და ბევრი სტომატოლოგიური კაბინეტი უბრალოდ ვერ გვაწდება მსგავსი, ასე ვთქვათ, მომსახურების მიწოდებას შემოთავაზებული რეგულაციებით და ისინი უფრო დაიკეტებიან, ეს კიდევ უფრო გაუარესებს თვითდასაქმებულების მდგომარეობას და მათი რაოდენობაც შემცირდება. არა მარტო სტომატოლოგების, ზოგადად თვითდასაქმებულების რაოდენობაც შემცირდება და მათი ეკონომიკური მდგომარეობა არსებითად გაუარესდება. ეს თვითდასაქმებულთა 300 ლარიანი დახმარების საკითხი, ესეც ასე ვთქვათ, განსჯისაგანია, იმიტომ რომ ბევრი მოხდა, ბევრი ვერ მოხდა. აი რამდენად გაწდება და რამდენად შესაბამისია. ისედაც ანუ სტატისტიკურად ახლა თვითონ გამოაცხადეს, რომ ჩვენ რამდენი რაღაც რაოდენობის თანხა აქვს მობილიზებული თვითდასაქმებულების დასახმარებლად, მაგრამ რაოდენობა თვითდასაქმებულების იმდენია, რომ ჯერ ერთი ეს თანხა არ იყოფა. მერე ძალიან ბევრი იყო თვითდასაქმებული ადამიანი, უბრალოდ მუშად ვინც იყო დასაქმებული ყოველდღიურად, რომლებიც არ სადაღრიცხული არ იყვნენ, ან ძიძები და მსგავსი პროფესიის ადამიანები დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში ძალიან მრავლად არიან, ისინი რა თქმა უნდა დახმარების გარეშე დარჩებიან. ჯერ ის 300 ლარიანი დახმარება რა იყო, არანაირად არ ცვლის მდგომარეობას, გაუარესებულ მდგომარეობას ამ ადამიანების, ამ კატეგორიის ადამიანების და სამწუხაროდ ბევრი მათგანი საერთოდ დახმარების გარეშე დარჩება. რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ვერ ხვდება ეს ხელისუფლება რა გასაჭირი აქვს ხალხს და საერთოდ გაუაზრებელ რეგულაციებს იღებს და გაუაზრებლად ამ ეკონომიკური დახმარების გეგმა ვფიქრობ შევსებულია ესეთი ადამიანების მიერ ეს პროექტი, რომ კაბინეტებში მათ კარგი ხელფასი ყოფითი პირობებით გაუმჯობესებული, როგორც ყველა დასაქმებულს საჯარო სამსახურებში, ოცნების ხელისუფლების პირობებში, საერთოდ არანაკლებ ჩვენი მოსახლეობის ბედიღბალი ამ ადამიანებს. აი ტრანსპორტის საკითხის მინდა გკითხოთ აუცილებლად. შეზღუდვა ეს როგორც უკვე აღნიშნე, უაზრო რეგულაცია, სოფლის მოსახლეობა, აი ერთ მარტივ მაგალითს ავიღეთ, ვერ ახერხებს ჩამოვიდეს სოფლიდან ქალაქში და ჩამოიტანოს სოფლის მეურნეობის პროდუქცია, რაც მას გააჩნიათ, რომ მატერიალიზება მოეხდინათ და რაღაც არ ქონდათ რაღაც განსაკუთრებული შემოსავალი ამ პროდუქციის რეალიზაციით ამ კატეგორიის ადამიანებს, მაგრამ ის რაც იყო ეხმარებოდა მათ ყოფით ცხოვრებაში, კომუნალურ გადასახადებში. ტურიზმის სფეროს რაც შეეხება, ჩვენი რეგიონი მაინც მეტნაკლებად ტურიზმის და სოფლის მეურნეობის, ვთქვათ, სფეროებზე დგას, შეიძლება ესე ითქვას. აი, როგორ შეაფასებთ უშუალოდ ტურიზმის ნაწილში, ვთქვათ, იმ რეგულაციებს, რაც მიიღო ქვეყანამ და მით უმეტეს, ვთქვათ, საფრთხეები, რა საფრთხეებს ხედავთ, იმიტომ რომ 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი უნდა აღდგეს, 1 ივლისიდან უკვე საერთაშორისო. შიდა ტურიზმის მიმართ ცოტა პესიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ მოსახლეობაში აღარ არის ხა ის თანხა, რომ მათ გაიმეტონ, ასე ვთქვათ, სასეირნოდ, სხვა პრობლემები აქვს ჩვენ მოსაგვარებელი ჩვენს მოსახლეობის ძირითად ნაწილს, ამიტომ შიდა ტურიზმს ცოტა პესიმისტურად ვყურებ, არ ამგონია რაღაც დიდი შეღავათი იქონიოს საერთო ტურიზმის განვითარების ფონზე. ეხლა რაც შეეხება დახმარებებს სასტუმროების მიპატრონების მიმართ, გამოაცხადა ხელისუფლებამ, რომ ისინი აპირებენ დახმარებებს, მაგრამ ეხმარებიან ისეთ სასტუმროებს, რომლებიც აი 5 ვარსკვლავიანი, 4 ვარსკვლავიანი, მაგრამ აი საოჯახო სასტუმროები, რომლებზეც ძალიან ბევრად არის თუნდაც ჩვენთან ახალციხეში, მცირე ტიპის საოჯახო სასტუმროები, ისინი საერთოდ დახმარების გარეშე რჩებიან, ბევრ მათგანს კრედიტი აქვს აღებული, რომ სასტუმროსთვის ავეჯი შეეძინა ან სასტუმრო თვითონ წყობში მოიყვანა სხვადასხვა მიმართულებით, მათ რამდენი ხანი გაჩერდება ახლა ბანკი, რამდენი ხანი აპატიებს, პროცენტი არ გადაიხადონ, ეს ადამიანები უბრალოდ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებიან.
აი რესტორნებს რაც შეეხება, პრინციპში ესენით მაინც ტურიზმზე იდგნენ და ასევე ვთქვათ ის ფერმერები, რომლებიც დიახ, კი, რა თქმა უნდა, ფერმერები, კვების ობიექტები, ის რაც მიმულია ტურისტთან, მათ სხვა ტიპის დახმარება უნდა ყველათ, რაზეც სახელმწიფო სამწუხაროდ ჩვენ სახელმწიფოს ჯერ არ ვფიქრი. აი რაც შეეხება სოფლის მეურნეობის სფეროს. ამ კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს და რამდენად რელევანტურია სახელმწიფოს ხედვა ამ მიმართულებით? აცხადებენ, რომ უნდა დავეხმაროთ სოფლის მეურნეობას, ერთ-ერთი ამ კრიზისის ფონზე ეს იქნება ერთ-ერთი დარგი, რომელიც მათ უნდა დაძლიოს ეს ეკონომიკური ჩავარდნა, მაგრამ კვლავ არ ჩანს ესეთი რეალური დახმარება, რაც საგრძნობლად გაუმჯობესებს ჩვენი ფერმერების მიერ ნორმალური მოსავლის მიღებასა და მათ რეალიზაციას. აი ეკონომიკურ მდგომარეობას რაც შეეხება, ვთქვათ, რამდენად შეძლებს ბიზნესი ფეხზე დადგომას? ამისათვის აუცილებელია, რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს უნდა გაუჩნდეს რაღაც შემოსავალი, რომ შემდეგ ეს სხვადასხვა მომსახურების სფეროში იქნას დახარჯული და მომსახურების ძირითადი ნაწილი ეს თვითდასაქმებულები არიან ჩვენი, რომ შეძლებს დავარათ მათაც შეძლონ არსებობა და შეძლონ მათ მიერ დაქირავებული ადამიანებისთვის ანაზღაურების გადახდა. სხვა გამოსავალი ჯერჯერობით არ ჩანს. საგანგებო ბიუჯეტი დაამტკიცა, ვთქვათ, ახალციხის მუნიციპალიტეტმა პანდემიის ფარგლებში და 25,000 ლარი არის ამისთვის. დავიცანი დიახ ამ ცვლილებას კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა, ასე ვთქვათ, ღონისძიებებიდან იქნა რაღაც თანხები გადატანილი ამ ახალ მუხლში, მაგრამ 25,000 ეს სასაცილო თანხაა, მე ვფიქრობ ამ მუხლებიდან და სხვა ახალციხის ბიუჯეტიდან შესაძლებელი იყო დაახლოებით 400,000 ლარის მობილიზება და აღნიშნულ მუხლში გადატანა ამ თანხის, რითაც რეალურ დახმარებას გაუწევდნენ ჩვენს მოსახლეობას. თუ რეალურად მოხდა ისეთი კატეგორიის ადამიანების დახმარება, რომლებიც დაუშვათ მარტო ხელამოხუცები, რომლებიც ვერ გადიან გარეთ, მათი ნათესავები ახლოლები ვერ ახერხებდნენ ამ სახში ჩაკეტების გამო მათ მონახულებას, მათთვის პროდუქტების მიტანა, რა თქმა უნდა, არ იყო ეს წყალში გადაყრილი თანხა, მაგრამ ვშიშობ ამ დახმარებით კვლავ მოხდა ძირითადად ოცნების ხელისუფლების ხარდამჭერებისა და მათი კოორდინატორების დახმარება და ვიღაცების გაპიარება, მეტი არაფერი. თორემ თუ არის ნება პოლიტიკური, უფრო მეტი თანხების მობილიზება შეიძლებოდა ამ მუხლში და უფრო რეალური ნაბიჯების გადადგმა ეკონომიკური მდგომარეობის გამოსასწორებლად ჩვენს მუნიციპალიტეტში. ვთქვათ, ერთია რეგულაციები რო გამოაცხადა, მაგრამ ხალხი რამდენად იცავს? გამოვდივარ ახალციხეში და ვთქვათ, უფრო ხდებოდა დისტანციის დაცვა და რეკომენდაციების გათვალისწინება, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ძალიან ბევრგან გარეთ გამოსვლის დროს ხვდები, რომ აღარ ხდება ესე ამ რეკომენდაციების გათვალისწინება და თუ არის საშიშროება იმისა, რომ პანდემია კვლავ შემოგვიტიოს, აუცილებელია კაცრად მონიტორინგის გახორციელება მსგავსი კუთხით, რომ რეკომენდაციები იქნას დაცული, თორემ შეიძლება უფრო უარეს სიტუაციაში აღმოჩნდეთ. შევაჯამოთ წლის ბოლოსკენ რა სურათი შეიძლება ვივარაუდოთ აი ამ ფონზე, რაც დღეს ხდება ქვეყანაში. ამას ბევრი დამოუკიდებელი ექსპერტიც აფასებს, რომ უარესობა ჩვენ სამწუხაროდ ისევ წინა გვაქვს. თვითონ მედიკოსებიც ამბობენ, რომ კორონავირუსის შემოდგომით კიდე შემოგვიტევს, რა სიზამს ჩვენი ხელისუფლება კიდევ როგორ რეგულაციებს შემოიღებს, ჯერ არ ვიცით და ვშიშობ, რომ ისევ უაზრო რეგულაციების მომსწრენი გავხდებით, რაც ღმერთს მაგნას რომ პირიქით ყველაფერი ისე მოხდეს, რომ საგრძნობლად გაუმჯობესდეს ჩვენი მოქალაქეების და ჩვენი ყოფითი პირობები, მაგრამ მე რატომღაც პესიმისტურად ვუყურებ ყველაფერს. გამოშვების მეორე ნაწილში გთავაზობთ ინტერვიუს ექსპერტთან ეკონომიკის საკითხებში. სოსო არჩვაძე იმ ვითარებაზე საუბრობს, რომელიც კორონავირუსის გამო საქართველოსა და ზოგადად მსოფლიოში შეიქმნა. რა გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა COVID-19-ის გამო შექმნილი ვითარებით და რამდენად არის საქართველო იმპორტზე დამოკიდებული. კრიზისული შემოდგომის შესახებ სოსო არჩვაძე გვესაუბრება. სიტყვა ანტიკრიზისული ეს ნიშნავს, რომ მდგომარეობა სიტუაცია არის არაორდინარული, ანუ სერიოზულ გამოწვევებთან კრიზისთან აქვს საქმე და კრიზისით მიღებული ზარალის მინიმიზაციაზე არის საუბარი ამ შემთხვევაში. დანაკარგებს სიმართლის თვალი უნდა გავუსწროთ და ვერავცდებით ვერცალკეული სეგმენტების, ვერცალკეული რეგიონების მიხედვით და რო იტყვიან
ეს მძიმე ტვირთი უკან დახევისა ყველა ოჯახზე და ეკონომიკის ყველა სფეროზე გადის, მათ შორის სოფლის მეურნეობაზეც, ვაჭრობაზეც და რა თქმა უნდა ტურიზმზე. დღეს გაიმართა სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით სერიოზული პრეზენტაცია შესაბამისი სამინისტროს მიერ, იქ როიტყვიან დაისახა რიგი ზომები, რომელიც მნიშვნელოვან დახმარებას აღმოუჩენს აგრარულ სექტორში დასაქმებულებს და შეეცდება ეს დარგი ამჟამინდელი ეკონომიკის სუსტი ხორიდან აქციის ძლიერ რგოლად. 2 დღის წინ მივიღე ევროკავშირის სტატისტიკური ინფორმაცია, სადაც საუბარი იმაზე, რომ მარტში თებერვალთან შედარებით, ხასუსով თებერვალთან შედარებით, ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და ტექსტილის რეალიზაცია შემცირდა 40%. ეს ევროკავშირში. ხოლო მთლიანი საცალო საქონლებლობა დაახლოებით 16%. წარმოიდგინეთ, რომ რა მასშტაბებზეა საუბარი. აი ჩვენთან არც კი გახსნილად ბატონო ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მაღაზიები. დღეს მაგალითად აპროტესტებდნენ იგივე ვთქვათ მეპატრონები, გამყიდველები ამ ასე ვთქვათ ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მაღაზიების, რატომ არის ვთქვათ ისინი რატომ არიან ჯერ კიდევ დახურულები. მთავარი განსაზღვრელი ფაქტორი არის რომ მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის უზრუნველყოფა, პრევენცია იმ არასასურველი შედეგის დადგმისაგან, რამაც ზოგადად მსოფლიო ეკონომიკა ასეთ მდგომარეობაში ჩააყენა ბოლო თვეების მანძილზე. იმიტომ რომ ტანსაცმლის, ფეხსაცმლის შეძენას წინ როგორც წესი უძღვის ტვიან შემოწმება, შეხება, მოზუმვა და როდესაც ჩვენ მაგალითად რეკომენდაციას ვაძლევთ ტელევიზიით, პრესის მეშვეობით, რომ ყოველგვარი ხშირად დავიბანოთ ხელები, მოვახდინოთ დეზინფექცია, ესე იგი შესაბამისი საშუალებებით და როგორ ვფიქრობთ, ყოველი შეხების ტანსაცმლის, ფეხსაცმლის მოზუმვის შემდეგ რა უნდა გააკეთოს მისმა გამყიდველობამ, რომ ეს ნივთი პოტენციურად გამოტანილი გასაყიდად არ გახდეს ახალი ინფექციის დაინფიცირების წყარო. და ერთ-ერთი ფაქტორი ესეც არის. მოსაფიქრებელი იქნება ის, რომ როგორ მოვახდინოთ ამ მიმართულებით თქვენ პროგრესი. ქალაქების ჩაკეტვამ პროდუქციის დეფიციტი და შესაბამისად გაძვირება გამოიწვია. აი რა ვითარება ამ ხრივ ქვეყანაში, რამდენად ვართ კიდევ მაინც დამოკიდებული იმპორტზე და შეძლებს თუ არა ქვეყანა გახდეს თვითკმარი. იმპორტზე იმაზე მეტად ვართ დამოკიდებული, ვიდრე ამის აუცილებლობა მდგომარეობს. არ ერთგზის მithქვავს, რომ აი ბოლო მონაცემებითაც კი საქართველოს 2019 წელს თითქმის $400 მილიონ დეფიციტი ჰქონდა აგროსასურსათო პროდუქციის შემოტანა გატანას შორის. ჩვენ $400 მილიონ მეტი აგროსასურსათო პროდუქცია შემოვიტანეთ, ვიდრე გავიტანეთ მათ შორის სხვადასხვა $3 მილიონი ფრინველის ხორცი ჩინეთიდან. უბრალოდ ესმანერად შეიძლება ეს ციფრი, მაგრამ ფაქტია ისა, რაც უკვე მოხდა იმ შეცვლა აღარავის აღარწევს. მარცვლეულის უზრუნველყოფა 12-15%-ს არ აღემატება წლის მიხედვით. ჩვენი მიზანი რა უნდა იყოს? თვითკმარობაში მე არ გულისხმობ, რომ აბსოლუტურად ყველა ძირითადი კვების პროდუქტის წარმოება იყოს ესე იგი წარმოებით უზრუნველყოფ ჩვენი მოსახლეობა. აქცენტი პირველ ეტაპზე აუცილებლად დავიღოთ იმაზე, რომ საქართველოს კონდეს ექსპორტი აგროსასურსათო პროდუქციისა იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე ახდენს მის იმპორტს. დღეს მდგომარეობით რა სიტუაცია გვაქვს? ერთი სოფლად დასაქმებული პირი ქმნის იმდენ დოლარს, რაც საკმარისია პირობითად გავიღოთ 2.5 ადამიანის გამოსაყოფად. აი უხეშად ვთქვა. მაშინ როცა ევროპაში ეს მაჩვენებელი თითქმის 80-ია, ხოლო ისრაელში 100 გაკუნებს, ესე იგი 98-99-ის დონეზეა. ჩვენ რა გვინდა? ჩვენ უნდა გავზარდოთ აგრარული სექტორის პროდუქციის დასაქონლიანების დონე. რაც შეიძლება მეტი პროდუქციის, წარმოებული პროდუქციის ზრდის პარალელურად ამ პროდუქციაში გავზარდოთ აზრისათვის განკუთვნილი, გასაყიდად განკუთვნილი საქონელი. ეს გაიგდება ქვეყნის შიდა ბაზარზე თუ სოფლიო ბაზარზე, ამას უკვე არსებითი
მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს. ამის რესურსი არის ბატონოსო ქვეყანაში? საბჭოთა პერიოდში 1988 წლის მდგომარეობით დამუშავებული სასოფლო სამეურნეო სავარგულების სიდიდე შეადგინა 788,000 ჰექტარი. ეხლა ითქვით მაშინ აფხაზეთსაც და ცხინვალის რეგიონსაც თბილისი აკონტროლებდა. აი რომ გამოვირიცხოთ ეს რეგიონებიც კი დაახლოებით 755,000 ჰექტარი მაინც გამოდის დამუშავებული. ლაპარაკი 88 წელზე. და დღეს მდგომარეობით დამუშავებული ესე იგი სავარგულების რაოდენობა არ აღემატება 250,000 ჰექტარს. სამჯერ ნაკლებია სულ ცოტა და ესე იგი რაზე ლაპარაკი ჩვენ წარმოვიდგინეთ რომ პროპორციულად რომ სამჯერ გავზარდოთ ჩვენი სასოფლო სამეურნეო პროდუქციის მოცულობა ჩვენ აღარ დაგვჭირდება არათუ 400 მილიონი დოლარის დამატებით აგროსასწროსა პროდუქციის იმპორტი საქართველოში. არამედ ერთამდენს და კიდევ უფრო მეტის ექსპორტსაც შევძლებთ. ყოველ შემთხვევაში შევძლებთ ჩვენი მოსახლეობა უფრო ჯანსაღი საკვებით მოომარაგოთ და უზრუნველყოთ მათი ცხოვრების გაცილებით მაღალი დონე, მათ შორის სოფლად. დღეს წარმოდგენილი ხედვა ამ სოფლის მეურნეობის სფეროში რამდენად შესაბამისი და ეფექტურია? რამდენად არის მორგებული ფერმერთა პრობლემებზე ბატონოსო? აი როგორ შეაფასებთ თქვენ? სახელმწიფოს თანამონაწილეობაზეა საუბარი ამ პროექტების რეალიზაციაში ფერმერებთან დახმარებაში. მათ შეეძლებათ საწვავის გაცილებით იაფად შეძენა, მაგრამ არა მუქთად, მიწის დამუშავებაში ასევე თანამონაწილეობის პრინციპით და ეს არ გავს 2012-13 წლებში გატარებულ კამპანიას, როცა თქვათ ფინანსური დახმარება მონეტიზებული ფორმით ეძლეოდა გლეხურ მეურნეობას და ამ დახმარების ამ ზარალის ანაზღაურების ნაცვლად რეთვიან მოახდინეს ავტომობილების შეძენა, საკუთარი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება და ასე შემდეგ. მიზნობრიობა ეს არის ერთ-ერთი პირობა იმისათვის, რომ ეკონომიკა ამ სექტორში მიაღწიოს წარმატებას და აი სწორედ ეს თანამონაწილეობა სახელმწიფო გეხმარება იმდენად, რამდენადაც შენ თვითონ ხარ დაინტერესებული შენი შრომის და საქმიანობის საბოლოო შედეგების მიღწევაში. ანუ შეიძლება ითქვას, რომ სოციალური პროექტებიდან სახელმწიფო გადადის ნელ-ნელა ბიზნეს პროექტებზე? მოდი ესე ვთქვათ, სოციალური პროექტების რეალიზაციის პარალელურად სულ უფრო და უფრო იზრდება ბიზნეს პროექტების როლი და მნიშვნელობა. ესე იგი, დაფინანსების ზრდის პარალელურად სოციალური პროექტები კი არ მცირდება, არამედ იზრდება ბიზნეს პროექტების მასშტაბურობა, ჩამონათვალი მიმართულებები და რა თქმა უნდა დაფინანსების მოცულობა. აი ტურიზმის საკითხსაც რომ შევეხოთ ბატონოსო, 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი ამოქმედდება და 1 ივლისიდან უკვე საერთაშორისო. ეკონომიკური ვთქვათ შემოსავლების და რისკების გარდა რამდენად არსებობს ვთქვათ თუნდაც ჯანდაცვის კუთხით საფრთხეები. იმიტომ რომ ერთ თვეში პრაქტიკულად შეუძლებელია ვთქვათ ამ პანდემიის გაქრობა, ხო? ამაზე არ ვსაუბრობთ რომ გაქრება. მით უმეტეს რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნები თუ შეიძლება ესე ითქვას ეხლა შედიან პიკში. გულისხმობს სომხეთს, თურქეთს, რუსეთს, ვისთანაც განსაკუთრებით სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას აქტიური ვთქვათ მიმოსვლა ჰქონდა აქამდე. აი ამ კუთხით რა შედეგებს შეიძლება ველოდოთ? ეგრეთ წოდებული პროტოკოლი ჩვენს თვალწინ იწერება ცევის ნორმები და წესები ზოგადად და მათ შორის ჯანდაცვის სფეროში და ტურიზმის სფეროშიც. ამიტომ აქ მხედველობაში იქნება არა ზოგადად ხელაღებით ყველა ტურისტული ნაკადის შემოშვება საქართველოში, არამედ შესაბამისი რეკომენდაციების საფუძველზე ურთიერთობისა და რითხვიან ჯანსაღი მწვანე კორიდორების დადგენის საფუძველზე. ის ქვეყანა, ის რეგიონი, რომელიც განსაკუთრებით საშიში არის ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ალბათ იქ გარკვეული შეზღუდვები კიდევ დიდხანს იქნება შენარჩუნებული. ეს ერთი მომენტი არის. მეორე მომენტს მე სხვა კუთხით დავაყენებდი საკითხს. რამდენად არის მსოფლიო ტურიზმის სექტორი მზად, ანუ იმის გამო რომ მსოფლიო ეკონომიკაში ვეთრად შემცირდა წარმოების მასშტაბი, ეკონომიკა ზოგადად, მოთხოვნა მიწოდება, რამდენად იქნება გადახდისმერიანი ის ტურისტი, რომელიც საქართველოში თუნდაც საკუთარი ჯანმრთელობის დამტკიცებელი საბუთებითა და
სერტიფიკატებით შემოვა, ასე რომ ვთქვა. იმიტომ რომ ის ქვეყნებიც ხო განიცდიან ეკონომიკურ ვარდნას, საიდანაც ჩვენ ტრადიციულად ვღებულობდით ტურისტებს. მაგალითად, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში წელს ვარაუდობენ წლიურზე ნათქვამი დაახლოებით 6%-იან ვარდნას. ესპანეთში სადღაც 8% ამდენივე, თითქმის საფრანგეთი, იტალია 10%-ზე მეტ ვარდნას ვარაუდობს წელს. ამიტომ დანარჩენ მსოფლიოშიც მეტნაკლებად ანალოგიური სიტუაცია. ანუ სხვა თანამდებობებში ჩვენ საშუალო ტურისტის გადახდის უნარიანი მოთხოვნა იქნება 10, 15 და 20 და შეიძლება მეტი პროცენტით უფრო ნაკლები, ვიდრე აქამდე. აი ეს მომენტიც არის მყიდველობაში მისაღები, ამიტომ ერთეულ ტურისტისაგან ჩვენ სარგებელი და შემოსავალი შეიძლება კიდევ უფრო ნაკლები გქონდეს, ვიდრე წინა მაგალითად ჭარბში სუპეცლების დროს. ტურისტულ სექტორში აღებული სესხების მომსახურების თითქმის 90%-ს სახელმწიფო თავის თავზე იღებს. ანუ ბანკის პროცენტის 90%-ს ფარავს სახელმწიფო. ესეც სერიოზული შეღავათია. მეორე მომენტი არის ის, რომ მთლიანობაში გლობალური მასშტაბით როგორც არ უნდა რეკლამა გაკეთდეს, ტურისტული ნაკადების ინტენსივობა მასშტაბები რამდენად დაბალი იქნება რიგი წლის მანძილზე, ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ გარკვეული სინდრომი, სიფრთხილე და ეკონომიკური ფაქტორიც შემოსავლების შემცირება იმოქმედებს იმაზე, რომ პოტენციური ტურისტი დაფიქრდება რამდენჯერმე, ბევრჯერ, ვიდრე მიიღებს გადაწყვეტილება სხვა ქვეყანაში, თუნდაც რეკლამით იტყვიან უსაფრთხო სრულთა ქვეყანაში ჩასვლისაგან. ამიტომ ეს მომენტიც არის, რომ ადგილობრივი მცირე ზომის სასტუმროების კლიენტურაც წელს მოიკლებს და ამას ეს რეალობა ნამდვილად არის. დაგჭირდება ჩვენ აქცენტირების გაკეთება რიგი სხვა მიმართულებით, რომ განვავითაროთ არა მარტო ტურიზმი, არამედ ეკონომიკის ის სეგმენტები, რომლებიც ახალ კრეატიული იდეების და რეალური სექტორის განვითარებას შეუწყობენ ხელს. ჩვენ პერსპექტივაში უარს ნამდვილად არ ვიტყვით ტურიზმზე, როგორც მომსახურების სხვა სახეებზე, მაგრამ პერსპექტივაში თუ მინდა რომ ქვეყანამ დაიმკვიდროს ადგილი გლობალური მასშტაბით და დაცული იყოს მეტნაკლებად ესეთი არხევებისაგან, აქცენტი უნდა იყოს რეალურ სექტორზე და შესაბამის პრო ინდუსტრიული დარგების განვითარებას. და აი რო შევაჯამოთ ბატონოსო, რა ვითარება გვაქვს დღეს ქვეყანაში და აი თქვენი ხედვით და თქვენი გათვლებით რა შეიძლება ველოდოთ წლის ბოლოს? სახელმწიფო არის სოციალურად ორიენტირებული, მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და დაბალშემოსავლიანი მოსახლეობისათვის საერთოდ სოციალური პაკეტები ძალაში რჩება და ვფიქრობ აი წლის მეორე ნახევრიდან ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ ეკონომიკის განვითარებაზე. არის საკმაოდ საინტერესო თქვენ კონფიგურაცია მსოფლიო ეკონომიკაში, ბევრი საზღვარგარეთული ფირმა, კომპანია აპირებს თავის ბიზნესის გადანას ჩინეთიდან და ამ შემთხვევაში ჩვენი მარიფათიც უნდა გამოჩნდეს იმაში, რომ შევძლოთ აი ამ დიდი გადაადგილების პირობებში კაპიტალისა და ინვესტიციების საქართველოში შემოყვანა. ცოტა ძნელია წინახევრით ადრე პროგნოზის გაკეთება, მაგრამ მაინც მაღალი ალბათობით შეიძლება ითქვას, რომ 2021 წლის საქართველოს ეკონომიკის მოცულობა მისი მთლიანი შიგა პროდუქტი უნდა გადააჭარბებს 2020 წლის მონაცემს და გავტოლდება ან კიდევ მცირედით გადაუსწრებს 2019 წლის მონაცემს. ამ ფაქტობრივად ჩვენ ახლა ჩავარდნა გვაქვს 2020-ში, მაგრამ 2021-ში ჩვენ ან გავალთ, ან კიდევ მცირედით გადაუსწრებთ 2019 წლის ეკონომიკური განვითარების დონეს. და გამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა COVID-19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში.
მოგესალმებით, მე ახლა ადგილობრივი ფერმერის რეგისტრირებული მიწის ნაკვეთზე ვიმყოფები. მსგავსად ამ ფერმერისა სხვა ფერმერებს, ვისაც აქვთ რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და შეტანილი არიან ფერმერთა რეესტრში, შეუძლიათ 1 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე 200 ლარის დახმარება მიიღონ სახელმწიფოდან. ასევე, საინტერესოა ისიც, რომ მათ შეუძლიათ სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთების დასამუშავებლად სახელმწიფოსგან სუბსიდიით ისარგებლონ საწვავის შეძენისას. კონკრეტულად კი მათ 1 ჰექტარზე 150 ლიტრის საწვავის შეძენა შეუძლიათ, თითო ლიტრზე კი მათ სახელმწიფო 1 ლარის ოდენობით თანხას დაუსუბსიდირებს. თითოეული ფერმერი, რომელსაც აქვს დარეგისტრირებული მიწა 1 ჰექტარზე, მიიღებს დახმარება სახელმწიფოსგან 200 ლარის სუბსიდირებით. დაახლოებით ეს ნიშნავს იმას, რომ საშუალო დონის საფერმერო და მსხვილი საფერმერო მეურნეობები, რომელსაც მაგალითად გააჩნიათ 10 ჰექტარი მიწა და ამუშავებენ, მიიღებენ დახმარება სახელმწიფოსგან 200 ლარის ოდენობით. ეს რა თქმა უნდა პროპორციულად გადანაწილდება იმ ფერმერებზეც, რომელსაც აქვს შედარებით ნაკლები მოცულობის ფართობის მიწები. გარდა ამისა, ყველა ფერმერი 1 ჰექტარზე მიიღებს 150 ლიტრ დიზელის საწვავს, რომელიც გარანტირებულად იქნება საბაზრო ფასზე 1 ლარით იაფი. საინტერესოა ისიც, რომ იმ ფერმერებს, ვისაც სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენა სურთ, ან სათბურის მოწყობას აპირებენ, ან თუნდაც ამ სათბურში თუ სხვა ტერიტორიაზე სარწყავი სისტემის დანერგვას სურთ, სახელმწიფო 50%-იან თანადაფინანსებაში შევა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2020 წელს სამელიორაციო გადასახადებისგან თავისუფლდებიან ფერმერები, ასევე მათ ჩამოეჭრებათ წინა წლებში დაგროვებული აღნიშნული გადასახადები. საერთო ჯამში დაახლოებით 200,000 ფერმერისთვის სახელმწიფო ფიქრობს, რომ 300 მილიონ ლარს დახარჯავს. ჩვენ წინა წლებში არსებული ამგვარი დაფინანსებების პრაქტიკაც გავიხსენეთ და მინისტრს კითხვა დაუსვით, ნახოთ კითხვაც და პასუხიც. მიმართულებით სარგებლობების ბიზნესმენები, რომლებიც საკმაოდ დიდი შემოწმებით შემოსავლები აქვს სხვა წყაროებიდან. არის თორე გარანტია ის, რომ ეს პროექტები სწორედ ცხოვრების მოსახლეობის ეკონომიკური გაწევით. მე ვფიქრობ, რომ თუ ყურადღებით კითხვის დამსვლელმა მოისმინა ჩვენი პრეზენტაცია, პასუხი აქ ძალიან მარტივი და ნათელი იყო. აქ იყო ბევრი ტიპის პროდუქტი, რომელიც მათ შორის მოიცავდა პირდაპირ დახმარებას ყველა ტანიერი მეურნეობისთვის, ყველაზე მცირე ფერმერებისთვისაც კი და იყო ასევე მათ შორის შედარებით საშუალო ბიზნესებისთვისაც. და რაც შეეხება იმას, რომ სარგებლობს ამით მსხვილი ან წვრილი კომპანია, ეს არის ეს იცით, რომ აქ არ არის სახელმწიფოს ინსტრუმენტები, სახელმწიფოს ინსტიტუტების ან ჩვენი სააგენტოების გადაწყვეტილებები, ეს არის თანამშრომლობა საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებიც იღებენ პრაგმატულ გადაწყვეტილებებს თუ როგორ დააფინანსონ მცესხებელი, მაგრამ ის თანადაფინანსება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ და ასევე უზრუნველყოფაში გარკვეული შეხიდება, რომელიც დაახლოებით 50%-იანი უზრუნველყოფა კრედიტუნარიანობას ყველაზე უფრო ნაკლები შესაძლებლობის კატეგორიისთვისაც კი ზრდის. დიდი მადლობა. სული გეგმის წარდგენის შემდეგ პირველ კომენტარებს დარგის სპეციალისტებიც აკეთებენ, რომლის მოსმენის შესაძლებლობაც ახლა ჩვენს გვექნება. აქ არის ერთი სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადასაწყვეტი. პირველი, რომ ყველა ფერმერი უნდა დარეგისტრირდეს, იმიტომ რომ თუ მკითხავთ რა ზარალი მოუტანა covid19-მა დღეს ფერმერებს, პასუხი არ მაქვს ციფრებში გამოსახული, იმიტომ რომ არ ვიცით რომელმა ფერმერმა რა აწარმოა და რა სახის ზარალი მიიღო, ეს ერთი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტატისტიკის ეროვნული სააგენტო ძალიან იყო ჩართული და ფერმერებმა გულწრფელად უპასუხონ რა პროდუქციას აწარმოებენ, იმისთვის რომ ბიზნესი გაიგეგმოს და მესამე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი მოხდეს იმისთვის რომ არსებობდეს კარგი სადაზღვევო მექანიზმი, რაც წინაპირობაა იაფი აგროსესხების ხელმისაწვდომობის. ბოლო 24 საათში COVID-19-ის ერთი ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯამრთელდა 32 ადამიანი. ქვეყანაში ამჟამად კორონავირუსის 629 შემთხვევაა დადასტურებული, ეგრეთ წოდებული აქტიური შემთხვევათა რიცხვს გამოჯამრთელებულთა რაოდენობამ 70-ით გადაუსრო. საქართველოში 24 საათში მხოლოდ ერთი ახალი შემთხვევა ბოლოს 29 მარტს დაფიქსირდა. ჰაერში აზოტის დონემ COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული რეგულაციების შედეგად ნაწილობრივ იკლო. საჰაერო მიმოსვლის შეჩერების, საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვის, ავტომობილებით გადაადგილებისა თუ სხვა ტიპის შეზღუდვები მაჩვენებელზე პოზიტიურად აისახება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელის განმარტებით დაბინძურების მაჩვენებლის შემცირება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების დღიდან შეინიშნება. 11 მარტიდან უკვე აზოტის ორჟანგის კონცენტრაცია იკლებს ქვეყნის მასშტაბით და აი 17-ში მას შემდეგ რაც ავტომობილებით გადაადგილება აიკრძალა ქვეყნის მასშტაბით
კიდევ უფრო მკვეთრად გამოჩნდა ეს კლება, კიდევ უფრო დაიკლო როჟანგის კონცენტრაციებმა, განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს იმ სადგურებზე, რომელიც განთავსებულია გზის პირას, ანუ რომელიც აკვირდება ავტოტრანსპორტის გადაადგილება. თბილისის მერი კახაკალაძე დაწესებული რეგულაციების გაუქმების შემდეგ ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით შაბათ-კვირას მსუბუქი ავტომობილით გადაადგილების აკრძალვის ინიციატივით გამოვიდა. მსგავსი მიდგომა რამდენიმე ევროპულ ქალაქში წლებია მოქმედებს. მაგალითად, პარიზში ყოველი თვის პირველ კვირადღეს მოქალაქეები მანქანის გარეშე გადაადგილდებიან. მსგავსმა შეზღუდვამ არ იმუშავა მექსიკაში, სადაც მძღოლებს მანქანით გადაადგილება კვირაში ერთხელ ეკრძალებათ. კვლევამ კი აჩვენა, რომ ამით დაბინძურების ხარისხი მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი შემცირდა, თუმცა როგორც ნოემეგრელიშვილი განმარტავს, რამდენიმე კვირიანი კლება მთელი წლის მაჩვენებელზე ძლიერ გავლენას ვერ იქონიებს, თუმცა მნიშვნელოვანია ამ მაგალითმა სამომავლოდ პოზიტიური ასახვა პოვოს. თუ გაგრძელდა ეს საგანგებო მდგომარეობა და ავტომობილების აკრძალვა, გააჩნია რამდენი ხანს გაგრძელდება, რამდენიმე თვე თუ გაგრძელდა, კიდევ ერთხელ ხანს გავუსვამთ მერთმა არქანს, მაგრამ თუ გაგრძელდა, მაშინ უკვე შეგვეძლება ვთქვათ, რომ ჭრილში ეს მოგცემს გარკვეულ სურათს. თუ დროზე შეწყდა ეს ვითარება და ისევ იმდენივე რაოდენობით ავტომობილი გამოვიდა ქუჩაში და ვერაფერი ვერ გვასწავლა გამოცდამ, ესე ვთქვათ, კაცობრიობის წინაშე, რომელიც არის და თუ ისეთი ვითარება დაგვიბრუნდა, რა თქმა უნდა, ეს რამდენიმე კვირიანი შემცირება წლიურ წილში დიდ შედეგს ვერ მოგცემს. ნინო ჩხობაძის აზრით, გამოსავალი მდგრადი ეკონომიკის განვითარებაა. იგი შიშობს, რომ შეზღუდვების მოხსნის შემდეგ დაბინძურების ხარისხი კიდევ უფრო მოიმატებს, რადგან მისივე თქმით, რიგი ქვეყნები უკვე ითხოვენ გარემოსდაცვითი ვალდებულებების შეჩერებას ეკონომიკის გაცოცხლების მოტივით. უნდა ვისწავლოთ, როგორც სუფთახელებით ცხოვრება, ასევე უნდა ვისწავლოთ ის, რომ სუფთა გარემოში მე უფრო ჯანმრთელი ვიქნები. დაბინძურებელები რეალურად განსაკუთრებულად პრობლემური ხდება სოციალურად დაუცველი ფენებისთვის, იმიტომ რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა გავიდნენ ქალაქგარეთ და იძულებულები არიან ძალიან ცუდი ხაერი ისოთქონ და ამის შედეგად უფრო მეტი დაავადება შეიძლება და უფრო მეტი ხარჯი არის საბოლოო ჯამში სახელმწიფოდან, იმიტომ რომ მას სჭირდება უფრო მეტი სამედიცინო პროგრამების განვითარება. აი ესეთი კავშირებია. ამ კავშირებზე, როგორც წესი, ეკონომისტები არ საუბრობენ. გარემოსდაცვის კუთხით ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოს რიგი ვალდებულებები აკისრია. მათი შესრულების 2020 წლის ანგარიში ვკითხულობთ, რომ საქართველოს გარემოსდაცვის მიმართულებით ნაკისრი ვალდებულებები ნაწილობრივ შეასრულა. მწვანე ალტერნატივის დამფუძნებელი მანანა ქოჩლაძემ მთავარ გამოწვევად ევროკავშირთან შესაბამისობაში არსებული კანონების აღსრულებას მიიჩნევს. მისივე თქმით, კორონავირუსის პანდემიამ შემდგომში მისაღების ზომების დროულად გატარების აუცილებლობად დაგვანახა. რამდენიმე წელი სჭირდება კანონმდებლობის მიღებას, პირველ რიგში ხარისხის თვალსაზრისით და ასევე შესაბამისობის მიხედვით ევროკავშირის კანონმდებლობასთან. თია თქვა კანონების მიღება, შემდგომი არის განხორციელება. თუმცა არის რაღაცა დარგები, სადაც თქვათ, მიუყვებით ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას, თუმცა როცა დაიწყება განხორციელების ფაზა, როდესაც ეს გავა იმ სამუშაო ჯგუფის პასუხისმგებლობის გარეთ, რომლებიც ვალდებულები არიან ეს შეასრულონ, ხო? აი ეს იქნება პრობლემატური. კორონავირუსის პანდემიის პირობებში, მაშინ, როდესაც სოციალური დისტანცირება პრევენციის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი გადაადგილების უსაფრთხო გზად აღარ ითვლება. სწორედ ამ მიზეზით შეიძლება აიხსნას ვუჰანში კარანტინის დასრულების შემდეგ ავტომობილების გაყიდვის მაღალი მაჩვენებელი, რაც ქალაქში მოძრაობის გადატვირთვის მიზეზიც გახდა. ის, რომ ჰაერის დაბინძურება შესაძლოა COVID-19-ით დაღუპულთა რიცხვზე ახდენდეს გავლენას, არაერთი მკვლევარი წერს. ჰარვარდის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სკოლის მკვლევარების თანახმად, ერთ-ერთი დამაბინძურებლის PM2.5-ის კუბურ მეტრზე 1 მიკროგრამით ზრდით 15%-ით იზრდება კორონავირუსით დაღუპულთა მაჩვენებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჰაერის ხარისხის მაჩვენებელსა და ახალ კორონავირუსით სიკვდილიანობას შორის კორელაცია გამოვლინდა იტალიაშიც. ლომბარდია და ემილია-რომანია იტალიის ის რეგიონებია, სადაც სიკვდილიანობის დონე დაახლოებით 12%-ია. იტალიის დანარჩენ რეგიონებში
ეს რიცხვი 4.5%-ს უდრის. როგორც აღმოჩნდა, ეს ორი რეგიონი ჰაერის დაბინძურების მაღალი დონით გამოირჩევა. საქართველოში საგანგებო მდგომარეობა 22 მაისამდეა გამოცხადებული. ამ დრომდე იმოქმედებს კომენდანტის საათიც. 11 მაისიდან იხსნება ყველა სახის წარმოება, თუმცა როდის მოიხსნება საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის დაწესებული შეზღუდვები ჯერჯერობით უცნობია. რუსეთში სანქტ-პეტერბურგის ერთ-ერთ საავადმყოფოში გაჩენილმა ხანძარმა 5 COVID-19-ის დაავადებული პაციენტის სიცოცხლე შეიწირა. გავრცელებული ინფორმაციით, ხანძარი მე-6 სართულზე გაჩნდა, გამოძიება დაწყებულია. ტესლას აღმასრულებელი ილონ მასკი კალიფორნიის მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად წარმოების ამოქმედებას გეგმავს. მისი მტკიცებით, ხელისუფლებამ არაკონსტიტუციური და ზედმეტად მკაცრი შეზღუდვები დააწესა. ამ მოტივით კომპანიამ ალამედას ოლქის წინააღმდეგ სასამართლო დავა წამოიწყო. ასეთი იყო 12 მაისის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ეკო. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაგვით ინფორმაციას თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივაყოლა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. თქვენ დარჩით სახში სტუდიაში სირუშა ანტონიანი მუშაობდა, მე ჯანმრთელობას გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვართ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც პროექტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.